Datoda Ana kidev ertkhel estobrnen kompaniia Oparts. Gamarjoba. Gamarjobat. Aba ra karebi damixatet. Lamazi kari dakokhata. Es tsarmogidgent eset models karis. Es aris magalitsat tsarmodgenili shushebis gareshe. Ეს კიდევ შუშის მოდელით. ლამაზია ძალიან. დამატოვებული დაბრული შუშა, რომელიც დღეს შუქს ატარებს. ორივე მომწონს მე. ხომ მაშინ გადაანაწილე. მე მგონია რომ ეს შუშა არ გჭირდება. საერთოდ არ გჭირდება. იცი რატო არ გჭირდება? ყველა საძინებელი ჩემი ლოგიკა მაქვს ამას. ყველა საძინებელი არის იზოლირებული, ანუ სადღაც ცალკე სივრცეში შედიხარ და ერთი შესაძლებელი კარი ალბათ უნდა გქონდეს, რომელსაც შუშები არ აქვს, არა? და ეს შუშა ხო არ არის რომ გამჭირვალი. რეალურად ჩვენ პირველ სახლს ხარით ქონდა ესე, ანუ ოთახ შესაძლებელი კარები იყო შუშით და იყო ესეთი გრუვის შუშით და ძველი წერტილები სამრცხავის ტექნიკური თხით ასე შემდეგ იყო დახურული. Magram, anu, ar vizahi, ma trebuie să te saci la asta. Cui era scurtia? Etis mkhrib tu ce s-a sfârșit, holi, se rot, cat, tot ce se tip da hurului aris, da, șeit le patris, șocher, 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 șeit და ну ერთის მხრივ უშუშის გარეშე უფრო ქმნის ესე დახურული სივრცეს, იზოლირებული სივრცეს. Потому что ха холс დიდი ვიტრაჟები აქვს, ყველა ოთახს დიდი ვიტრაჟი აქვს, შუქის პრობლემა არ აქვს არც ერთი. აი, უბრალოდ ვიზუალურად ვიძახე, მაგრამ თუმცა ძალიან მომწონს უშუშეს. ერთადერთი მე ვგიჟდები ამ ფერზე, ძალიან მომწონს ეს ხის ფერი, მაგრამ აი, მთელი გადაცემის განმავლობაში ესეთი შეგრძნება რჩება, რომ მე თვითონ სულჩემი გამაქვს და 1800 ყენინა, 1800-ად შევუსრულოთ, ხო, 1800 უნდა რომ თეთრი კარებები გქონდეს სახლში და თუ შეიძლება რომ გავათეთროთ ეს კარები. შეგვიძლია. ეს როგორი თემა, ეს როგორი თემა, ისე ვითომ მე მინდა. ანუ შე რო ეგარ გინდოდეს გააკეთებდი მაგას? რო არ მოგწონს. ია ეს თავის სადა ვარიანტი გამოდის. თეთრის შემთხვევაში როგორი იქნება? ანუ ფაქტურა ხის ექნება მაინც და თეთრი იქნება თუ ერთად უფრო პრეალა იქნება, ანუ როგორი თეთრი იქნება? შეიძლება ორივე ვერსია განვიხილოთ. ეს შეიძლება იყოს დაშპონილი, ანუ ხის ფაქტურა ჰქონდეს და შემდგომ საღებავით დავამუშავოთ, ანუ მივცეთ თეთრი ფერი. შპონს ამ შემთხვევაში და კონდეს ფაქტურა. არ ვიცი, მე როგორი. შეიძლება იყოს გლუვი, შეიძლება იყოს პრეალა. ეს უკვე ლაკაზე არის დამოკიდებული. შენ ხო ამას ჩემთვის თმობ და მაგრამ პრეალა ხო შეიძლება რომ იმჯერად არა რაც ვიძახით. პრიალა შემთხვევაში მაშინ ხარ შეჭობს მაგერთლა კონდეს შუშები, იცი რატო? ანუ პრიალა შეიძლება რაღაცა უფრო უბრალო ვიზუალის გახდეს თითქოს. ეს შუშა თავად სიპრიალეს ერთისფრო შეიტანს ამ ელემენტს თუ კი აერჭ. მაინც ეკნება უდნავი რაღაც არ ეკნება. მე არ ვარ წინააღმდეგ პრიალეს, ამიტომ მეშინია რომ რაღაცა უფრო უბრალო იერი არ მიიღოს ამ ანუ შუშას ჩასვამთ, ის საკმარისი იქნება პრიალა ელემენტისათვის. და თუ ან შესაძლებელია რომ ქონდეს არახის ფაქტორა იყოს შეღებილი, მაგრამ იყოს გლუვი, შეიძლება. ხო, შესაძლებელი არის. ასევე შუშის გარეშედაც აი ეს მოდელი მაგალითად შეიძლება დავტოვოთ მთლიანად გლუვი. რა თქმა უნდა, ეს დონეები იქნება რელიეფური, ზოგიერთი არის ამოწეული, ზოგიერთი ჩაწეული. შეიძლება მაგალითად ეს დაშორებები ვარეგულიროთ სიმეტრიული გავაკეთოთ ამ შემთხვევაში სიმეტრიული არის. როგორც აი ეს ბაძოებს შორის დაშორება, ასევე თავად ბაძოები არის ერთმანეთის სიმეტრიულ და ტოლი ზომებში. აი ამ შემთხვევაში შედარებით უფრო განიერი არის მეორე ვერსია შეიძლება. ანუ ეს იგივეა რაც ეს, ოღონდ ის ხორდობია. ესეთი თუ ესეთი ჯობია. ტოლი როცა არის ერთმანეთის ეს ეს უკვე დამოკიდებული არის. ის ხო იცი რომ თეთრი გინდა. არა, გინდა ის გაკეთე. მაინც შენ ნასასაკეთებ და მე. მარტო აკეთებ ჩემსოს თეთრის გინდა. როგორც გინდა ისეთი გაკეთე. არა, პოს შენ როგორც გინდა ისეთი მინდა რომ იყოს კარებები. რატო მაინდა მაინც კარებები რაღაცას უბიზდებ შენ სხვა. ანუ მე არ ვიმ რომ აი რომ იმ დღეს დამჭექი და რო ვიყურე გადაცეს ვიხდი რა უტანელი პიროვნება ვარ და გადავწყვი და დაკიდო. ეგრეა სვათაშვილის. We'll be right back.